ცხოვრების პირობები ადგილობრივ დონეზე არ გაუმჯობესებულა მოსახლეობას ადგილობრივ თვითმმართველობასთან მინიმალური კონტაქტი აქვს ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა 2015 წლის აგვისტოს კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. კვლევის თანახმად ბოლო ერთი წლის მანძილზე საქართველოს მოსახლეობის 47%-ისთვის ცხოვრების დონე არ შეცვლილა, 43%-ისთვის კი გაუარესდა. მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პრობლემა მოუწესრიგებელი გზები, წყალმომარაგება და გარემოს დაბინძურება. ამასთან გამოკითხულთა 83% მიიჩნევს, რომ მათი ქალაქიან სოფელი საცხოვრებლად უსაფრთხოა. ამავე კვლევაში ჩანს, რომ მოსახლეობასა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის კომუნიკაცია მინიმალურია. 2014 წლის არჩევნების შემდეგ საკრებულოს წარმომადგენელი დაკავშირებია გამოკითხულთა 6%, მერის წარმომადგენელი 3%, გუბერნატორის წარმომადგენელი კი მხოლოდ 1%. მოსახლეობის დაახლოებით 60% ამბობს, რომ საერთოდ არაფერ იცის თვითმმართველობის საქმიანობის შესახებ. 83%-მა კი ვერ შეძლო დაესახელებინა თავისი საკრებულოს მაჟორიტარი. რაც ეხება ბათუმის მერის გიორგი ერმაკოვის საქმიანობის შეფასებას, მას დადებითად გამოკითხულთა 15% აფასებს, საშუალოდ 39%, ცუდად 19%, 28%-მა კი არ იცის. გამოკითხვა 8 აგვისტო 10 სექტემბრის პერიოდში ჩატარდა, პირდაპირი ინტერვიუს ფორმატით გამოიკითხა 4448 პირი. კვლევის საშუალო ცდომილება კი პლუს-მინუს 3%-ია. ძალიან მცირე არის კომუნიკაცია არჩეული თანამდებობის პირებთან და მათ ოფისერთან, ანუ საკრებულოებთან, მეერთთან, გამგებელთან და ასე შემდეგ. თუმცა იმ ადამიანებისგან, ვინც რეალურად იყო შეხებაში ამ ინსტიტუტებთან, ამბობს, რომ საკმაოდ კომპეტენტური დახმარება მიიღეს და რეალურად ის მომუშავე ადამიანები დაეხმარნენ მათ. ჩვენი აზრით ეს უნდა იყოს წახალისება და ვიზგი ყველა არჩეული თანამდებობის პირისთვის და მათი ოფისებისთვის, რათა მეტად მოახდინონ კომუნიკაცია ხალხთან და უფრო ჭიდრო კონტაქტი დაამყარონ. მოსახლეობის 76% თავს მიიჩნევს დაუსაქმებლად. ეს ციფრი თითქმის იდენტური არის კვლევიდან კვლევამდე და ასევე ფიქრობენ, რომ თავიანთ ქალაქებში და სოფლებში დასაქმების შესაძლებლობები არის ძალიან დაბალი. თუმცა, როდესაც ვკითხეთ თუ თქვენი აზრით რა არის ყველაზე ესეთი პერსპექტიული არეალი, სადაც შეიძლება დასაქმება მოხდეს და ეკონომიკა გაიზარდოს, ესეთ არეალებს ძირითადად სახელდება ტურიზმი, ასევე მიწადმოქმედება და მესაქონლეობა.